უამისო ტელეფონი არის ძმებოდა ნახალოკაში. ამის ხელმოწერით გამარჯობათ. როგორ ახალ? აი კაცი ხარში. აი ნახალოკას ვიღებ და მე ვძერთ ნახალოკის ჯგუფში და ასე რომ შენც იქნები. სადღაც ვიქნები ასა. კი კაცო. კივს გადაუღე ძმაო, კივს გახედე რა დღეში ვხარ. ნახალოკის შუაგულში. ისარტყელას ქუჩაზე. კივის ტალავები, საოცრებაა. ერთი ძირია, აი შეხედე. მე მახსოვს ვენახი. მე შემიძლია ფათ ეს გავაპატარავ ეს ისხლება როგორც ვენა. აიგე. ხო და შემიძლია დავამცირო. აი არ გავუშვა ასე, მაგრამ მე ძირითადად მინდა ეზოში ახლა სამი ბიძგას. ხო, დილის გულიზი. აი, და ამიტომ შევთვალე ვენახი თორე ქართველი კაცი ვენახს არ შეწუწს. მაგრამ არა, კარგად არის. ამას აქვს თითქმის ზამთრამდე ცუჩდილი. აი, ეს ყობაკობა ნახე. ეს რო დავაპატარავ, ახდება მსხვილები. ვერერე ვარ თალაში, აი ერთი ძირია. ამიტომ ეს რო სტილისტის რომ გამედა ბევრს უშვებ ძალიან არის ხელი. მაზილა თავზივა თახილს. ნუგზარ ტაბადაძე, ისარტყელას ქუჩის მკვიდრი. ხო, თქვენ ნომერი. ისარტყელას 15 ნომერში ცხოვრობს. კი ნახეთ, როგორი საოცრებაა გააშენა ამ ადამიანად თავის სეზონში. მოკლედ საოცრებაა მართლა და ესეთი რამე მე თბილისში არ მინახია. ბატონო ნუგზარ, როგორ დაგებადათ ეს იდეა ზოგადად, როდის რანაირად? დამებადა ძირითადად მე ვარ ლაგოდეხიდან რა. და იქ გადაწყვეტა ლაგოდეხიდან. იქ ჩემმა ძმამ გადაწყვეტა ამის ბაღის გაშენება. და ვეხმარებოდი დარგვაში და ამაში და მე გამომატანა მან მაჩუკა რამოდენიმე ძირი და წამოვიღე და აი ქალაქშიაც დავდგე და აგერ გაიხარო და შენიერი მოსავალსაც კარგს იძლევა და ეზოც გალამაზებულია და შვილი და ყველანაირად რა. თორე აქ მე მქონდა ვენახი და ქართველი კაცმა ვენახი არ უნდა უარყოს. რა თქმა უნდა, მაგრამ მაინც მინდოდა რომ ქუჩაზე შემომეტანა სხვანაირ დეკორაციულის და აი თუ ადამიანმა მოინდომა ყველგან ყველაფერს გააშენებს. ისეთია ჩვენი პატარა საქართველო. გაიხარეთ. მიწა. დიდი მადლობა ყურადღებისათვის, რომ მიგზანდებით შემოხედავთ რამე და სილამაზეა. გაიხარეთ ბატონო ნუგზარ, დიდი მადლობა. თამაზი. ჩვენი თამაზი. ესა თუ უნდა მომწეს უკვე იმუნა. აი ესეთი საოცრება. ჯერ ხო ისეთაც მაგარი ქუჩაა. ასე მქონდა მეცა და იყურდი. ისარტყელა და აი ეს არის რა ვიცი აბა. ალუბალი ტორტის თავს. სალამაზეში, მეც გავალამაზეში. იქაც იგივე საკეთე. ისტორია აბა განსაკუთრებული ამბავია. ხალხი თუნდაც მეტი სიყვარული და სიძღვება იყო. ერთმანეთი გვიყვარდა. ჩიზი იყო, ხინი იყო. აკიზე მიჩნდა ეს აქ. ვეხმარებოდით, ბენზინებზე მოდიოდით, ოჯახებით. დროს ვატარებდით, ცეკვავდით, ვილხენდით, ვღეროდით. აბა და ესე გადიოდა დრო. მოვედით იმ დრომზე რომ ეხლა ისეთი დრო შეიქმნა რომ ან არ გვცალია მაგის გულიზე და ან და დროებამ მოიტანა ეს ყველაფერი. ეხლა ჩვენ რო ვაბრალეთ ევროპა კი არა, ეს დრომ მოიტანა ასე. ევროპა რა შუაში. რა შუაშია ეს ევროპა? ან ქართულ კაც ევროპა ჩვენ მიგვასწავლის ან წესს, ან სილამაზეს, ან სიტყვებას, ან სიყვარულს. სანამ ვიარსებებთ ვიქნებით ესე და უნდა ვიყოთ ძველები რაც დავჭით ისე ვართ მაგრამ თუმართ მოყარეერი ვართ. ძველ დრო უფრო მეტი სიყვარული იყო რა. და პატივისცემა. უფრო დადებით სიყვარული, პატივისცემა ერთმანეთის. ახალ ხათრი, მეტი კულტურა. მიცემდი ახალგაზრდა შენიშვნას, გამოასწორებდა რამე და ეხლა რა შენიშვნა მიცე ალბათ გაგიჟდება. დაგაჭერილი. ხო. უფლებებს არ უფლებებს. ქართველი კაცი ვარ, მიყვარს ჩემი საქართველო, მიყვარს ქართველი ადამიანი. გაიხარე, ყველა ეგრევათ აბსოლუტურად. აი ესეა. ავოდით ახლა თამაში. ავოდით. ჭყონდიდელის გადავიყოთ აუცილებლად.
სპონდიდელსაც რა მეცრობდებს შევხედო იმას რა თქვენ გადიხუნა ი კაცო ინტერნეტში ნახავთ აბა რა სპონდიდელს რო გაყვები იქით რა ქუჩებია დაბლა ქუჩა გადის კიდე ასე მეტრომდე სიგანი იცი კაცო აიქაც რაღაცა დეკორატიული რაღაცები რო გაყვება ეზოში არის რაღაც მარტო ჩემთან გო არა კარგად ბრძანდებოდი კარგად ნუგი კარგად